Me var Manuchar Bendeliani, khatvarim, ekhimim, psikiatrim, khirurgim, poetim, sheileva itkhas. Sakutar tavtan kavshiris shedegma mimiqvana ziritada damdgomareobamde, imito ro tvitgamorkovis rag erti didi tvitgamorkovis protsesia tlianad is rasats dges mevaketeb. Rats sinamdvileshi mgonia ro ჩემი თავის პოვნის ცდელობა. ჩემი ნამუშევრები ძირითადად მოიცავს აბსტრაქციულ ფერწერას. თავიდან როცა დავიწყე ხატვა, მეგონა რომ აი გრაფიკა იყო ამოსავალი, გრაფიკული ნამუშევრები იყო ძირითადად ამოსავალი წერტილი და თუ შეგეძლო რომ გეკეთებინა რამე, აუცილებლად ის სხვისთვის გასაგები უნდა ყოფილიყო. დღეს კი პირიქით ფიქრობ, რომ ხელოვანსა და საკუთარ ნამუშევარს შორის კავშირი იმდენად დიდი ვიბრაცია, რომელიც პიროვნული ინტიმზია დამოკიდებული, რომ საერთოდ არ საჭიროებს, რომ იყოს ის სხვისთვის გასაგები. Албат შემოქმედი ადამიანისთვის ყველაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია გასცეს საკუთარ ნამუშევარზე. Да, რადგან თითოეულ ნამუშევარი კარგად დავიწყებული საკუთარ განცდებია. ეს არის კიდე ერთი თავისუფალი სივრცე ჩემ სამუშაო სახელოსნოში. აქ არის ჩემი წინაწლების სერია. ეს არის გამორჩეულები. ჩემთვის მნიშვნელოვანი ნამუშევარი. Queer this flower is our religion. ეს ყვავილები არის ჩვენი რელიგია. Და უკავშირდება კონკრეტულ ადამიანს ვერ ვიტყვი, მაგრამ ალბათ უკავშირდება საკუთარ წარსულს. ცხოვრობდი ბრიტანეთში. მაგრამ ჩემი ბავშვების ეცნება იყო გაუცნობიერებელი, მაგრამ უცნობა. რატომღაც დღემდე დამჩა რომ თითქოს და აუცილებელი უცნობები შეუძლია რომ რაღაცა ტიპის შური იძიო შენზე, თუ ისინი შემდეგ რეალობად არ იქცევა. ეს არის დიდი ბრიტანეთი. ჩემთვის მნიშვნელოვანი ნამუშევარია და ქვია ასეთი სახელი. უცვლელი მდგომარეობა, თითო მზემოთაც მოძრაობა, ანუ არის მიმართულებები, მიმართულება არ არის გარკვეული არც ერთი, არის მოძრაობა და მოძრაობები არ სრულდება. ზედაპირზე მოძრაობა, რომელიც ერთმანეთს უკავშირდება, ყველა მოძრაობები, ყველა ხაზები ერთმანეთს კვეთს და არაფერს არ ცვლის. და სინამდვილეშიც ცხოვრება ესე, მოძრაობა და ერთი და იგივე ხაზი. სადაც არაფერი არ იცვლებოდა.